მოგესალმებით, ჩემო ძვირფასებო და ჩემო კარგებო, ჩემო მშვენიერებო. დღეს ჩვენ გავაკეთოთ გაშლა. როგორ განვითარდება თქვენი ფინანსური მდგომარეობა 10 დღის განმავლობაში, იმიტომ რომ მე ვიცი, რომ ეს თემა ძალიან მნიშვნელოვანია ბევრისთვის და, ნუ, რა თქმა უნდა, ვისაც საინტერესოა, ის ნახავს და ავიღე დღეს კლასიკა, ტაროუი და რაღაც მე ვასწავლი, ჩემო სწავლებს და მედი არის, რომ ჩემი გოგოებს საინტერესო იქნება. ახლა ვნახოთ, რა ხდება თქვენთან. რა მდგომარეობა გაქვთ ფინანსური? რა მდგომარეობა გაქვთ ახლა ფინანსური ამ წუთში? რო თქვენ გაეგოთ, რომ თქვენია. Так. Ну, ах, შემიძლია გითხრათ რა. ძალიან ძალიან ბევრი ამოცანები გაქვს, ძალიან ძალიან ბევრი სურვილები გაქვს, ძალიან ბევრი რამ გინდათ მიაღწიოთ, მაგრამ აქ მე შემიძლია ვთქვა, რომ ეს პოზიცია იქნება ადამიანისთვის, ну, პრინციპში, ნახეთ, შეიძლება ოჯახი ყავდეთ თქვენ, დროეშმაკი აჩვენებს ახლა, რომ რაღაცა არის, თქვა რა, ну, მარტო არ ახართ, ნახეთ, ამავე დროს, ნახეთ, შეხედეთ როგორ საინტერესო პოზიცია. თქვენ აქ იბრძვით თვითონ, რა, თქვენ ყველაფერი რაღაც ახალ ეტაპზე შეიძლება გადასვლა გინდათ, მაგრამ გინდათ რომ ფიქრობთ იმაზე, რომ როგორ გადავიდე ახალ ეტაპზე. ფიქრობთ იმაზე, როგორ გავაკეთო, აი რაღაც ნუ ჯონ ფინანსებზე ლაპარაკობ და ეგრევე გამოვიდა თვითონ ენერგია ფულის, ხო? მე 15 ერკანი და ფულის არის ფულის ენერგია, ხო? და ამიტომ გააჩვენებენ რას? კი გინდათ, მაგრამ აქ თქვენ მარტო არ მუშაობთ. შეიძლება დაუშვათ ან ოჯახში მუშაობთ, ნუ ეს გოგოებისთვის, ვინც ახლა საზღვარგარეთ არის უეჭველი, რა თქმა უნდა, ახლა. შეიძლება ეს იყოს სიტუაცია, როცა არის, მოიცადეთ, რომ დავიჭირო ეს დღეს რაღაც არმე მემორჩილება ეს ჩემი კამერა. მებრძვის მაქსიმალურად, მაგრამ მეც ვებრძვი. არ დავნებდები, იმიტომ რომ მე არ მინდა ეხლა ეს გაშლა ავიღოთ და ხანი მაპატიეთ, რომ ეს ხარვეზე რო იყო. ანუ ნახეთ, ეხლა აქ უეჭველი თქვენ ვიღაცასთან ერთად ხართ, ანუ კავშირში რა, ანუ ესეთი შეკრულებაში ხარ, შეიძლება თქვათ გუნდი ყავთ თქვენი, ხო? ან შეიძლება თქვენ ვინ, ну, ეძებთ კიდე რაღაცა ხერხს ადამიანებს, ვინც თქვენ დაგიხმარება იმ თქვენს გეგმაში, იმიტომ რომ აქ ადამიანს აქ ძალიან შემიძლია თქვა ბევრი ცოდნა, რომელიც უნდა რომ გასცეს და რომელიც უნდა რომ მიიღოს ამ თავის ცოდნაზე ანაზღაურება. ყოველ შემთხვევაში მე აქ ვერ ვეტყვი, რომ ადამიანი არის, რომელიც არ იბრძვის, თქვათ, იმისთვის, რომ მისი ფინანსური მდგომარეობა გაუმჯობესდეს, რა. ეძებთ ყველანაირ ვარიანტებს იმისათვის, რომ, თქვათ, თქვენი სიტუაცია გაუმჯობესდეს. კი, ვეტყვი იმასაც, იმიტომ რომ საჯარო გაშლა არის და იმისაც უნდა ვთქვა, რომ შეიძლება თქვენ თვითონ ყველაფერს აკეთებთ იმისათვის, რომ თქვენი ფინანსური მდგომარეობა გაუმჯობესდეს, იმიტომ რომ აქ ბევრი რაღაცები, რაღაცის გჭირდება თქვენ აქ ფული. კიდე ერთი რაღაცა უნდა გითხრათ, რომ შეიძლება ესეც საჯარო გაშლა უნდა ვთქვა, დაუშვათ ვინმე თქვენთან შესთავაზეს მსუბუქი ფული, ასე ვთქვათ, რომ დაუშვათ რაღაცა ისეთი სიტუაცია, რომ მოდი, აბა, ჩვენ ახლა უცბად გავაკეთოთ რაღაცა ისეთი თემა, რომელიც მოგვიტანს დიდ ფულს, მაგრამ თქვენ მაგაზე უარს ამბობთ. Ну, ეს ძალიან ვიღაცა თითოულისთვის იქნება ეს ინფორმაცია, მაგრამ მაინც უნდა ვთქვა, ხო? ამიტომ მოდით ახლა ვნახოთ ჩვენ როგორ სიტუაცია როგორ შეიცვლება, ან რა უნდა, რას უნდა ელოდოთ თქვენ. ახლა ეს მოკლე ვიდეოც და მინდა ჩავწერო. ანუ რას უნდა ელოდოთ თქვენ საერთოდ ამ 10 დღის განმავლობაში, ან თვის ბოლომდე, ხო? რა უნდა ელოდოთ თქვენ, რა იქნება? აჰა.
Nu, situația roguri aris ak, ha get otro princip, ce is tkven ak sheba tu pikrob dit pul zeme, ce mi zve gitratoru tuta situația ga i celeba, ano upro molodini, molodini kneba, didi finansebis, magram ak aris roguri situația i cit, nu, ce tas inerviu, lept kven, kiba tono, imitom rom raris i cit, აქ ძალიან დიდ თანხაზეა ლაპარაკი, დამიჯერეთ რა. Ну, ყველაზე დიდი თანხა ეს ხა თავისი თანხა. ზოგიც 1000 ლარი თანხა, ზოგიც 1000 ევროც არაფერი არ არის, ხო? მაგრამ აქ შემიძლია გითხრათ, რომ პრინციპში თქვენ აი აქ დამოკიდებული ხართ კიდე რაზე. ან ელოდებით რამე თანხას დაუშვათ სადღაც შორი გზიდან, ან ინტერნეტ სივრცედან დაუშვათ, შეიძლება მუშაობთ ინტერნეტ სივრცეში და ამას ელოდებით თქვენ და ფიქრობთ, რომ აი როგორ განვითარდება რანაირად და ნუ მოლოდინი იქნება რაღაც ამ პერიოდში და შეიძლება კიდევაც ინერვიულებთ. თუ დაუშვათ დამოკიდებული ხართ თქვენ ხა ნუ ინტერნეტ სივრცეში ხა ბევრი არის დამოკიდებული კლიენტებზე, ეხა ხოთაშოე ზაამ რაღაც ბევრი შემომიერთა ჩემთან ადამიანები, ვინც მუშაობს ქსელურ მარკეტინგში და არ გამოვრიცხარო ეს თქვენ ხართ ამ და ხარ დამოკიდებული ადამიანებზე, ვინც შემოვა, ვინც თქვენს პროდუქციას შეიძენს დაუშვოთ, ხო, იმიტომ რომ მაღალ ეტაპზე გინდათ გადაასვლა, ხო, მაღალ ნუ იქ ვიცი რომ საფეხურები არის, მეტონაც ძალიან დიდი ხანი ვიყავი ქსელურ მარკეტინგში საკმაოდ სერიოზულ კომპანიაში და ვიცი ეს როგორ მუშაობს და აქ ბევრი რაღაცა არის დამოკიდებული კლიენტებზე, მაგრამ შეიძლება დაუშვათ თქვენ კიდე დიდი ზაკაზი გააკეთოთ, მაგრამ არ გამოგდეს იბრძვით მაგისთვის, იმიტომ რომ ახალ საფეხურზე კიდე გადასვლა, იმიტომ რომ იგელოდებათ უკვე თქვენ ძალიან დიდი ფული, ხო? მაგრამ აქ ცოტა იქნება სანერვიულო კი ბატონო, იმიტომ რომ არ შემოდეს შეიძლება იმდენი თქვათ ახლა ну, вот клиентები, ход понит вот ჯგუფის წევრები შეიძლება ისე არ მოქმედებენ, როგორც თქვენ გინდათ. რა უნდა გააკეთოთ თქვენ იმისათვის, რომ ეს სიტუაცია შეიცვალოს და თუ შეიცვლება? მოდით ახლა ჯერ რა უნდა გააკეთოთ თქვენ იმისათვის, რომ ეს სიტუაცია შეიცვალოს? მოდით ახლა აქ ვნახოთ. Ну, ак, в принципе, შეიძლება შემიძლია გითხრათ რა. თქვენ ისედაც ყველაფერს აკეთებთ, რაც შეგიძლიათ. მთავარია არ ენერვიულად გააგრძელეთ ისე თქვა, თუ თქვენ დაუშვათ იმაზე, ну, არ ენერვიულად იმაზე, რომ აი დაუშვათ მე ვასწავლი და არ გამოდის თქვა ისე, როგორც მე მინდა. ეგეც შეიძლება იყოს, ну, ეს ამ თემაზე ვაგრძელებ. საერთოდ, აქ გეუბნებიან ჩვენ რას, რომ არაფერზე სანერვიულო არ აგაქვთ. მთავარია არ გაწახვიდეთ ენერგიებში, სადაც თქვენ ძალიან, ну, ნერვიულობთ. თუ გინდათ ახლა სხვათაშორის აქ დაეხმაროთ იმ ადამიანებს, ვისაც სჭირდება თქვენი დახმარება, გაეცით. ანუ აქ გაცემაც უნდა იყოს რა, მარტო შემოსავალს რო ელოდებით, იმისთვის რომ შამი შემოვიდეს კიდევაც უნდა გავცეთ თქვენ. არ ნუ დაგენანებათ, ნუ შეგიშინდება თქვენ კიდე რა. აი აქ როგორი თემა იცი, რასაც გასცემს შენი, რასაც არა დაკარგული, ანუ გაეცით. გაეცეთ ვინმეს, შეიძლება даже ელემენტარული თქვა დაეხმაროთ იმას, ვისაც სჭირდება თქვენი დახმარება. ესეც არის აქ აუცილებელი. და რა შეიცვლება? მაგით რა შეიცვლება? Ну, а как небо, როგორ იცით, მართლა შეიძლება სიტუაცია, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ახლა აქ ეცეთ როგორი მომენტი არის, ეცი წამით. ცვლილება მოხდება. აი ამ შემთხვევაში აქ არის როგორი მომენტი, იცით, თქვენ აქ ცდილობთ მაქსიმალურად მარტო რომ რაღაცა გააკეთოთ, ხო? მაგრამ შეიძლება ახლა როგორი მომენტი არის, იცით, აი ამ შემთხვევაში, ხო? მე ამას ეს შემასწავლებს ეუბნები. წავიკითხავდი როგორ, რომ აქ მართლა შეიძლება ძრა იყოს რა, იმიტომ რომ ეს პრინციპში არ არის ცუდი ხერხი, არ არის ცუდი არჩევანი, რომ თქვენ აი რაც ჩვენ აქ ვთქვით. გამოსვლა. თქვენ კეთავთ თვითონ, თქვენ კეთავთ ნაკადს რა. ნაკადს კეთავთ. მე ვეკითხები რა შეიძლება, მე მეუბნები შენ თვითონ კეთავ ნაკადს. შენ თვითონ არ უშვებ იმას, რომ აქ რაღაცა შემოვიდეს, იმიტომ რომ აქ არის როგორი მომენტი, იცით?
შეიძლება თქვენ ფული ჩაკეტეთ, ნახეთ. Როცა ფული სკეტავ, ხო, სიტუაცია სხვათაშორის ძალიან, ну, არ არის ზურა, ფული უნდა მიდიოდეს. Ანუ თქვათ, ახლა მოგივიდეთ თანხა, უნდა გასცეთ რა, ну, თქვა და უშ მარტო ის რა იმე მოვაგროვო და არაფერს არ გავაკე. Ара. Расაც უფრო გასცემთ, უფრო შემოგივიდეთ სიტუაცია. შეცვალეთ რამე, ნახეთ ხერხი, ასე ამოვნოთ ხვებსაც თქვენი შემოსავლით. გაიგეთ? Именно რომ ეს შემიძლია ახაც თქვა კიდე იმისაც რომ აქ თქვენ ესეთი ადამიანი ხართ რომელსაც მოდის ფული, კი არ მოდის ადვილად თქვენ ბევრ ამის აკეთებთ, ხო? მაგრამ თქვენ ხართ ახლა ესეთ ენერგიაში, როცა თქვენ ფულს იზიდავთ, გაიგეთ? მაგრამ გაცემაც უნდა იყოს, აუცილებლად უნდა იყოს გაცემა. კარგით, მაშინ აბა გითხარით, ну, დაუშვა ადამიანმა გაითვალისწინა ეს რჩევები რა შეიცვლება? გამოხვალთ თქვენ აი ამ კიერკი. აქ არის აუცილებელი რაღაცა, იცით როგორ არის, აქ როგორი სიტუაცია არის, როცა ადამიანმა ადრე თქვენ რაღაცას აკეთებდით მართლა, აკეთებდით და ვერ შეხმარებოდეთ მართლა. მე შეიძლება რაღაცნაირად რაღაც შეიცვალა თქვენში, მაგრამ თუ თქვენ მაგმიდგომას შეცვლით ისე ვისე თქვა, ხო, დაიწყებთ ისე ვისე გაცემას, აქ სიტუაცია თქვენსკენ წამოვა. კი. შეიცვლება. აქ თქვენ თვითონ კეთავთ, თქვენ კლიენტებს. აქ მოდიან ხალხი, აქ მოდის ფული, გაიგეთ? აქ მოდის ფული, მაგრამ ნუ კეთავთ გზას, რითი კეთავს კიდე? აქ მოდის თქვენთან ფული, მართა მოდის ფული, გეუბნებით რა. აქ რაღაც ამას რო გახსნით თქვენ, ხო? ამას რო მოერევით სიტუაციას, ხო? აქ, ну, იცით როგორ არის, შეიძლება თქვენ რაღაცას ისჭირდებათ თანხა. თქვენ დაიწყეთ ახლა დაგროვება ამ ფულის და გაცემას აღარ აკეთებთ. გაიგეთ რა ხდება? ну, адр შეიძლება იყავით ეს ადამიანი, რომელიც თქვა, ну, ახლა ეხმარები თქვა, ეხმარება, გაიხა რაღაც პერიოდი ესეთი დაადგარო, თქვა, სიტყვაზე რაღაცას მინდა დავაგროვო. ამით თქვენ შეაჩერეთ ფულის შემოსვლა. ამიტომ სასტრაპოც ესე დაიწყეთ ახლა ისე-ისე ის მოღვაწეობა, როგორც ქონდა, თქვა, შვილებს დაეხმარეთ, ახლობლებს დაეხმარეთ, მათხოვარს დაეხმარეთ, რა ვიცი, ვიღაცას ისე სჭირდება და აუცილებლად თქვენი გზა გაიხსნება. ეს მომავალი მაჩვენეს და ანუ შენ თუ შეცვლი სიტუაციას და არ დაკეთე შენს ფულს, შეიცვლება სამომავლოდ შენი სიტუაცია და შიშის აღარც გექნება არანაირი, პირიქით იქნება ძალიან ბედნიერი ისე ვისი და ეს დარდი შენი წავა. კი. ანუ პირველ რიგში გეუბნები რომ თქვენ ანუ მადლიერებით შეივსეთ იმის მაღალძალებს, უთხარით მადლიერება, მედიტაციები გააკეთეთ აუცილებლად, გააკეთეთ იმას და რა და სულ აი მადლიერების მედიტაციები ძალიან კარგად იმუშავებს აქ მართლა. აქ ვიღაცას მამაკაცის დაეხმარება, შეიძლება თქვენ მამაკაცსაც რაღაც ფინანსური მდგომარეობა რთულია და თქვენ ფიქრობთ, რომ აღარ გავაკეთებ არაფერს, მაგის ზარს დავეხმარები და არც არაფერი და თვითონ ადგეზეთ თვითონ გააკეთოს რაც უნდა, რა იმუშაოს და შემოიტანოს ფული. აი აქაც არის გადაწყვეტილება რაღაცა მიღებული და უნდა შეცვალოთ მიდგომა. მიდგომა შეცვალეთ, გოგოებ, რაღაცა თქვენ დაკეთეთ ბლოკი. ამას რო შეცვლით თქვენ სხვანაირად რომ ნუ აჩერებთ, თქვენ აჩერებთ ფულს რაღაცა თქვენი ფიქრებით რა. და მაშინვე შეიცვლება სიტუაცია, კი? კი. და ფიქრდეთ კარგად. ну, синцы заинтересу гашла вам დღეს ჩვენ. სხვათაშორის თქვენ როცა აქ თქვენი მამაკაციც რაღაც მართლა გამოვარტული სიტუაციიდან, ნახეთ ახლა გეტყვით. ანუ პირველ რიგში ნახეთ, თქვენ აქ თუ დაუშვათ, ეხმარებოდეთ ვინმეს და შეწყვეტთ ეს დახმარება, თუ მარტო თქვენთვის ხმარობთ, ხარჯოთ ამ ფულს. თუ თქვენ ახლა დაუშვათ მარტო აი უნდა შევაგროვო, თუ დაუშვათ თქვენ შევაქმარიან თქვენი მამაკაცი, ახლა სჭირდება თქვენი დახმარება, გვერდში დგომა და თქვენი ძახეთ რომ არა მე მარტო ჩემთვის მინდა, აი თქვენ მაგით კეთებ თქვენს ნაკაც, ფულის ნაკაც. ამიტომ აქ არის რჩევა იმისი, რომ თქვენ უნდა შეცვალოთ მიდგომა
და ანუ დაბრუნდეთ ისე ვისეიმ ენერგიებში, როცა თქვენ უფრო გამცემი იყავით და ფულით დაგიბრუნდებათ აუცილებლად.